მაგარია რა, თბილისი ვახტო, სამასაბოი, აკეთური, იკეთური ვახტო. მაგარია. რა დღეა დღეს? შაბათი. ეს ლოგინზე მევწები. აუ, მაგრად გაასწორა ბიჭო თბილისმა, ძალიან მაგრად გაასწორა იმენას, ჯერ არ ყოფილვარ თავისუფალი რაღაცა რაღაცა ხოხზები და გოგა, ისე შენ ბიჭო რომელი პერიოდი უფრო მოგწონს, აი სკოლის პერიოდი თუ უნივერსიტეტის სტუდენტობა რა? ბაღის. ბაღის პერიოდი რატო? აუ, ერთხელ მაინც ჭამდი დღეში. აი ვახტო, ვიღას დაგვადგა ბაინც, ე ვახტო, სამასაბოი. ჰეი, რომელი? მე ვარ თებური, გამიღე კარებიშვილო. ვინ თქვე? ვინმე და ის ნაირა ვარ შენი პედაგოგი, შეგლახა გამიღე კარები. გვატყუოს, ერთი წამით თუ მართლა ნაირახა დაასრულეთ ფრაზა. ჰე, ნეტავი, ჩემი აზორი მიყურებდე სახლაზე იტაღია. ვახტო, მართლა ნაირა მიგდა. ნაირა მასიაა. ჩემო კათელებო, ჩემო სტუდენტებო, ჩემო დაფთიანებულებო, რა ვარ აფერ აქ ცხოვრო თქვენ გენაცვალათ. მოდან დაჯექი. ჩამევედი, მაინც არ მამიწმინდა, არ მინდა დაჯდობა იმ ტელეგზ არ ვიჯექი. რა ვახართ ჩემო სტუდენტებო, აბა რა ვახარ გივიკო შენი. რავი, ძალიან მაგრად ვარ მას თბილისში გამოვედით აქეთ რაღაცა და. ხე გოგო, გატყლარჭვა ისავლე ხო ჩემი ნიჭიერი რა გა. შენე გოგი დაშვილო რა ვარ. რავი, ჭამცვამ კაცი არა მადლიერი. კარგად ვართ. დენაცვალე, ძალიან კარგად. ჩემი თემური რაშვება, რა ვარე. რავი, ძეთკა ისე რა. რა ისე რა ხარ თემური? დედა რა ფერ გამახარე შვილო, რა კარგი რა მე მითხარი მაგე. რო, კარგი მას. რა არის აქამდე სულ არ იყავი დედა და ისე რა თუ ხარ ახლა მაგი მიღწევა. კარგი, რა ეკიარა მასე, რა იმე შემოსავაზებ, რა ყავა ჩაი. რატე ყავა ჩაი, ყავა გამიკეთე თემური. არა მას გაკეთება ჯერ არ ვიცი, მარტო შემოთავაზება ვისწავლე. ხავა, ჩაი, ვახტო, მაგარია, ზეთა. ზედური რა ზგა. აი რა მას. ჩლუნგი, რაგინა გოგიტა, რაგინა ეს. რითი მოხვედი? მე მეტროთ მევედი გოგიტა. ტაქსითაც ქემევიდოდი, მარა ვიფიქრე ჩავალ მიწისქვეით იქნება. ჩემაზორეს შევხდე სადღაცა თქო, მარა. ვერ მოვა. ეწობა მამას რომ მეორე ხაზე გადაჯდობა ჩკარიკე იყოს ხოლმე. არა უშ. დამშვიდით ნაირა მას. გოვით მას. რა დამამშვიდებს? მაგიტო ჩამევედი, ორი დღის წინ გამამეცხადა ეს ჩემი აზორი და რა მითხრა იცი? შენეო ნაირაო, უნამუსო ხარო ძალიანო. რატო მეუბნები აზორი მეუთხალა? რატო და იბოშებიო რომ მიაგდე თბილისში ვარ, უნდა ჩახვედი, არ უნდა ნახო? მეუთხარი, რატო მეჭხუბები კი, მაგრამ რატო მეჭხუბა და ესე იგი ისე გამანაწყენა რომ ოთხი სიზმარი კი აღარ ველაპარაკებოდით ერთმანეთს. ასე მამიშალა ნერვები. ახლა კლას მარტო მაგიტოვაც არ ჩამოსულა. ექიმთან ვიყავი ბავშვებო, ვერ ვარ კარკათ ეტყობა ასაკი მაინც თავისა. რა დროს თქვენი ასაკია? მას იქნებ უბრალოდ ანზორიძიას მოენატრეთ რა. ანზორიძია მაგარია. ენა მარგიყილოს თემური რაგინა, რატომ კლა. ვიყავი ამ ექიმთან და გაშალე ანალიზების პასუხები თუ რა ვიცი და სისხლშიო ცვლილებები გაქო, გემოგლობინიო დაბალი გაქო, ისიო პანტრონბინიო მაღალი გაქო და თქვენ ხელში სისხლი თუ მქონა კიდე ხე გამიშვა სკოლაში. აი, ზაგისეთ საინტერესო ამბავი ძალიან. თქვენ გენაცვალეთ რა კაი ბოშები ხართ და როგევიგე სტუდენტები გახდენო გავსულელდი, ესე იგი და დაფინანსება რომ იგიღიათ, მაგაზე სულ გავაფრინე კიდარ. კაი ბიჭები, მართალია ჩემათებური დაფინანსება ვერ მიიღო სწავლისი, მაგრამ სამაგიეროდ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აფინანსებ ჩემს კაჟივით. რა კარგი სარდელა. სანამ თქვენ ცუდად იყავით, მას და წარმატებას მიუღწიე. ძალიან მიხარია რა, რა წარმატებებს მიაღწიე ერთი. ძალიან მაინტერესებს თემური მამეყევე. რას და მე მას გაცვლითი პროგრამით მივდივარ უცხოეთში. დედა რა რაღაცა აგჯეროდა ჩემი? რა ვარ მჯერა შვილო, მაგრამ ახლა მე იმაზე ვნერვიულობ, რომ გაცვლითი პროგრამითიო რო ამბობ, ის უბედური ვინ არის ნეტა შენში რო გვიცვლიან დედა. ეს ტრეფიკი კი სხვა პლი არ გახდეს ბავში, მიაქციეთ ყურა და არა. ისე მას მე დიდების სკოლაში ძალიან მაგრავ სწავლობ. სადა? დიდების სკოლაში მას? დიდების სკოლა კი არა, უნივერსიტეტი ქვია დედა მაგას, შენგენასთან. არა, კარგად რომ სწავლობ, მაგი მჯერა და ახლა გაახარე თქვენი ნაირა მასა.
მაქნევს ეგემოგლობინი დაბალი რომ აქ მაისთან ნერვიულობდა. გამახარე თქვენი სწავლითი თემური, რა ისწავლია ბა უნივერსიტეტში შვილა? დიახ, მას. ახმეტელის მეტრო, ღრმაღელე, დიდუბე, გოცირიძე, ნაძალატები. გადასასვლელი მეორე ხაზზე. მეორე ხაზი. ობოლი ბიჭი ვარ ღარიბი ღატაკი და ქუჩაში გავიზარდე. გაჩერდი და ასვენე გონება იშვილო ცოტა არ არის საჭირო. კაი ბიჭი ხარ. დინახე მიწის ქვეშეთი რაფერ უყვარს. ჩემი თხუნელა, ჩემი ჩოლკებიანი ანგელოზი რა კარგი ხარ დედა. ძალიან მიყვარ ხარ. ყოშა. პაპავა. ადექი ჩემო პატარა, ადექი ჩემო მერცხალო და შენ გამახარე ქე მაინც აბა. მითხარი რა შვები, რაფერ სამიდიხარ, სან მოდიხარ, რა საკეთებ, რა ხდება? აუ მას ეხა დილით ადრე ვიღვიძებ, უნიში მივდივარ. მერე უნის რო ვამთავრებ სახლში მოვდივარ, მერე საღამოს წე. მეცადე რა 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 უნი რა უბედურობა არის, გაბ ქართულად ვერ ლაპარაკობ. უნი რა. აი რა მას უნი არიცით რას ნიშნავს? რა არის ბიჭო უნი? ახლა რაღაცას ჩაგარტყამ თავში, ნუ მე უნივერსიტეტი რა, ოღონდ ცოტა შემოკლებული ფორმაა. ეს კლახა დაინახე ყველაფერი თავის ზომაზე რომ უნდა შეამოკლოს. ანა ასე უნდა მეიხსენიო უნივერსიტეტი. შენ მიეწიე პეტრე მელიქიშვილს 100 წლის მერე. კლახა პაპა. აი რა თქვა დედამისი. ხომ ამიშალა ნერვები მან? აი რატომ რატომ ლანძღავს? მე თქვენი სტუდენტობა ისე გამეხარდა და ასე კარგად რო ხარ და ქანა მოწყობილები დედა რა ისე მიყარხართ რო არა გაპატიებთ ყველაფერს. ნუ გეშინია პაპავა აღარ გეჩხუბებით. ჩემი სტუდენტები და ჩემი მერცხლები ხართ თქვენ დღეიდან. აი ხო, უბრალოდ რატო გამლანძღეთო? რა თქვი? ტო. დინახე რა უსწე ტო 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 იუსწავლია. 25 წელი სტუდენტი ვიყავი თბილისში მე და ტორო кай ყოფილიყო, შენ მამასწრებდი მაგის. კლახაკი. დამშვიდი ხო? აი რამას. დამშვიდები. რა გინდა? უნივერსიტეტში უნდა წავიდეთ ახლა გვეჩქარება ჩვენ. ხო, გეიქეცით კაცო, მიდით, მაგრამ ჩამში. მეც ეს რა? რომელ უნივერსიტეტში მიდიხართ? რა გიკავიათ ხელში? რომელი და ელიავა სახელობის ეროვნული უნივერსიტეტი, ბიოლოგიური. და რა გაჯანდა პატრონობა. ავად ხო? ვახტო, შამაშადო, უნიში მიდივართ. ნაირა, ნაირა. ბავშვები, სტუდენტები როგორ ეგონენ? ელიავას მუშები დარჩენილან ყველანი.